Klinika Viva Medis განცხადებას Mikhail Saakashvili სხვა დაწესებულებაში გადაყვანასთან დაკავშირებით ყოფილი პრეზიდენტის დედა Giulia Alasania და ადვოკატი Shalva Khachapuridze ეხმაურებიან მათი განცხადებით ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. Khachapuridzis თქმით Mikhail Saakashvilisთვის Viva Medis გადაწყვეტილება მოულოდნელი იყო და ის არ გამორიცხავს რომ პენდენცურმა სამსახურმა მისი უკან საპატიმრო დაწესებულებაში გადაყვანა დააპირავს. Giulia Alasanias თქმით კი ხელისუფლება Saakashvilis საპატიმროში დაბრუნებას უშ თუმცა პატიმრის დედის თქმით ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობა ამას ხელს არ უწყობს. Ეს განცხადება მისთვის აბსოლუტურად მოულოდნელი იყო, გაუგებარი იყო. Მით უმეტეს თქვა, რომ არაფერ პროცედურებზე ის არ სარაცხადებს, თუ რაიმე შემოთავაზება კურნალობის ის ყველაფერზე თანხდება. დაცვამ არაფერი არ იცის მის გადაყვანასთან დაკავშირებით და ნუ სააკაშვილმა თქვა, რომ ეხა თუ დანის მეთვრამეტე დაწესებულებაში გადაიყვანენ, იქ მოხდა მისი წამება და მისი მათ არაადამიანური მოპყრობა. Თუ ციხეში გადაიყვანენ, იქ უარესი იყო კიდე. ერთი სიტყვით რაღაც აბსოლუტურად რაღაც გაუგებარი. თვითონ ელოდება. Დაშთაბეჭდილებას დამჩა გულში მოყვ თქვი მოახსენე ჟურნალისტებს არ შემიცვლია ჯერჯერობით აზრი. Რა თქმა უნდა მაშინვე გამიჩნდა აზრი რომ აპირებენ ციხეში დაბრუნებას. არ ვიცი რის საფუძველზე. ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანის ჯანმრთელობა არ იძლევა ამის შესაძლებლობას. Mikhail Saakashvilitan dakavshebit klinika Viva Medis mier gaketebul ganchadebas afaseben politikosebits mati natsili braldebuli Saakashvilis chamtobis gomarobaze pasukhisgeblobas mtlianad justitsiis ministris Saakisrebs meore natsilis tkmit ki Saakashvilis klinikidan gadaqvana kartvelose mis interesebshi ar shedis radgan misi Viva Medchi qopna martveli partiistvis patimar Saakashvilze zronvis mtkitsebuleba. Ну а акетებენ დემაგოგიურ განცხადებებს რომ ისინი თურმე რაღაც რეპუტაციულ ზიანს ღებულობენ. დიახ, რეპუტაციულ ზიანს კი დახურავენ და თითოეულ ადამიანი წავა ციხეში მიხელ სააკაშვილი მოხვდა. და არა მარტო ვივა მედის ხელმძღვანელობა, არამედ მეორე სხვა. ეს არის ხელშეკრულება კლინიკა რომელსაც აქვს ხელშეკრულება გაფორმებული სასჯელ აღსრულებით დაწესებულებასთან და მისი ბოლო საქმე არის ციხე. და თურმე ახლა რეპუტაციული ზიანი ადგება იმაში რომ ადამიანი აკვდებათ ხელში. ახლა გაახსენდათ ხო? ეს არის მუქარა რომ გადაიყვანენ კვლავ ციხეში ან ციხის ამყოფოში. მე სწორად მიმაჩნია ის რომ მიხელ სააკაშვილი ან უნდა გადავიდეს ციხეში და იქიდან გააგრძელოს ბრძოლა ქართული ოცნების დამარცხებისთვის. თუ ამას აპირებს დასაკვირველია ან საერთოდ გავიდეს ქართული პოლიტიკიდან და თავს უშველოს. რაღაცნაირად ისო დავრჩები ქართულ პოლიტიკაში, მაგრამ თან ვიტყვირო არ მაინტერესებს და თან რაღაცა ვიტყვირო ავათავარ და ასე შემდეგ, მე მგონი ეს ყველაფერი ერთმანეთთან არ არის შესაბამისი. მე ვფიქრობ, რომ სამკურნალო დაწესებულება სრულად გადავიდა სუსის კონტროლის ქვეშ. არაფრით არ განსხვავდება ქართული ოცნების და ამ ექიმების განცხადებებს სამწუხაროა თავიდან არ იყო პირველ ეტაპზე ესე, ეხლა როგორც ჩანს ტოტალ კონტროლი დაამყარა სუსმა ამ კლინიკაზე. ის სახიფათოა საშიშია სააკაშვილისთვის და რაიმე გამოსავალი უნდა ვიპოვოთ ნამდვილად, რომ იქ არ დარჩეს, იმიტომ რომ ადი ექიმები არიან მის მიმართ მთრულად გაწყობილი. ასწინია სააკაშვილისა და მე გულისხმობ ნინოს რაგვარი აკვირვებულთან ნადირაძე, რომელიც პირდაპირ სუსის გამგონებელია სამწუხაროდ. ვივა მედის განცხადება ჩემი აზრით ან აჩვენებს იმას, რომ ყოფილი პრეზიდენტის მდგომარეობა იმდენად დამძიმდა, რომ როგორც ჩანს საავადმყოფომ გადაწყვიტა, რომ ხელი დაიბანოს მის მდგომარეობაზე, ან ეს არის ხელისუფლების მხრიდან მორიგი ზეწოლა პატიმარზე და როგორც ჩანს მცდელობა, რომ ეხლა ეს თემა გააქტიურონ მაშინ, როდესაც ხელისუფლება არის სრულ ჩიხში შესული. ჩემთვის გასაგებია, რა თქმა უნდა, ის განცხადებები, რომელსაც ვივა მედი აკეთებს, იმიტომ რომ აშკარად შეინიშნება ამ შემთხვევაში ის, რომ რეჟიმი, რომელსაც ირჩევს ამ შემთხვევაში სააკაშვილი მის მომხრეები, არის ერთადერთი, ეს არის თვითდაზიანება. ეს არ არის, რა თქმა უნდა, სწორი მიდგომა და მნიშვნელოვანია, რომ მათ შორის საზოგადოებამ კარგად იცოდეს იმის შესახებ, რომ რეალურად პრობლემებს, რაც ქმნის, რაც იქცევს ყურადღებას სააკაშვილის საპატიმრო უფლებებთან დაკავშირებით, არა ის არის, რომ თითქოს და ასე ვთქვათ, რომელიმე სერვისზე, სამედიცინო სერვისზე მას ხელი არ მიუწვდება, არამედ ერთადერთი ახსნა აქვს ამას, რეალურად ქმნიან სიმულაციას ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებისას, საიმისოდ, რომ ამით რაღაც პოლიტიკური ამოცანების გადაწყვეტისთვის რაღაც ინსტრუმენტი შეიძინონ.